Компания Georgian Water and Power დღეს განცხადებით მიმართავს შინაგან საქმეთა სამინისტროს, რათა დადგინდეს ვინავრცელებს მათი განმარტებით დეზინფორმაციას სასმელი წყლის დაბინძურების შესახებ. Თბილისის წყლის გამანაწილებელი კომპანია ასევე მოითხოვს სანქციების გამკაცრებას დამნაშავედ ამ მიმართ. Გადაწყვეტილება გამოძიების შატარების მოთხოვნაზე კომპანიაში გუშინ მიიღეს და სპეციალური განცხადებაც გაავრცელეს. Georgian Water and Power-ის წარმომადგენელთა განმარტებით თბილისის მოსახლეობისათვის მიწოდებული სასმელი წყალი ხარისხიანია და ის სრულად შეესაბამება ყველანაირ სტანდარტებს. Ეს არის ინფორმაციების ზარები, ეს არის სოციალური ქსელების მეშვეობით გავრცელებული ინფორმაციები, საიდან მოდიოდა, ვინ ავრცელებდა, ასე რომ ეს მასალები გვაქვს ჩვენ და აუცილებლად შეიძლება საქმეთა სამინისტროს ყველაფერს გადავცემთ. დღეს არის ხარისხიანი წყალი თბილისში, ეს ნიშნავს ყველა უბანში, ყველა სახლში, გაშვებულ ონკანში ხარისხიანი, ერთნაირად ხარისხიანი წყალი.